Глутენი იგივე წებოვანა მცენარეული წარმოშობის ცილაა, რომელსაც სხვადასხვა მარცვლეული შეიცავს. საკვების შეფუთვაზე ხშირად შეხვდებით წარწერას: არ შეიცავს გლუტენს. ასეთი პროდუქტების ფასი უმეტესწილად საკმაოდ მაღალია. ბოლო დროს მისი შემცველობის ნაწარმი ასოცირდება არაჯანსაღ და მავნე საკვებთან. დღეს მე გაგიზიარებთ ინფორმაციას სინამდვილეში საზიანოა თუ არა გლუტენი ჯანმრთელობისთვის და რა არის მისი აუტანლობა. Глутенის аутанობა ცელიაკიის სახელითაა ცნობილი. ცელიაკია სხვადასხვა ფორმით შეიძლება გამოვლინდეს და წვრილი ნაწლავის დაზიანება ახასიათებს. მისი სიმპტომებია ძლიერი დიარეა, რკინადეფიციტური ანემია, ნევროლოგიური დარღვევები, თავის ტკივილი, დეპრესია, შფოთვა, ოსტეოპოროზი და სხვა. თუმცა აუცილებელი არ არის, რომ глутенის аутанობის დროს თითოეული ეს სიმპტომი გამოხატული იყოს. ბევრ ადამიანს глутенის аутанობა ფარულად აღენიშნება. Глутенის შემცველი საკვები არ უნდა მიიღოთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ გაწუხებთ ცელიაკია. Миси диета, რა თქმა უნდა, განკუთვნილი არ არის ნებისმიერი ადამიანისთვის. Ბევრი მიიჩნევს, რომ საკვები, რომელიც გლუტენს არ შეიცავს, უფრო მდიდარია მინერალებით და ვიტამინებით. სინამდვილეში გლუტენის შემცველი საკვები ნაკლებ ბოჭკოს, მეტ შაქარსა და ცხიმებს შეიცავს. ეს კი ხშირ შემთხვევაში პირიქით, წონის მატებას იწვევს. რა თქმა უნდა, თუ გლუტენის შემცველ საკვებს ჩაანაცვლებთ ხილით და ბოსტნეულით, წონაში დაიკლებთ, მაგრამ თუ მას უბრალოდ უგლუტენო ალტერნატივით ჩაანაცვლებთ, მაშინ მსგავს შედეგს ვერ მიიღებთ. მსგავსი ქცევით ორგანიზმში ვიტამინების ნაკლებობას გამოიწვევთ. გაქვთ თუ არა ცელიაკია, ამის დადგენა კი უბრალოდ სისხლის ანალიზის მეშვეობით შეგიძლიათ. სხვა საინტერესო სიახლეების გასაცნობად გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი.